ლია, ის ვაფლი სად იყიდე გოგო შენ? მაჩვენე ერთი რომელია, სამი დღეა მაგაზე მელაპარაკება, ბავშვი გამაგიჟა რა აჭამე ეგეთი. აი ეგენი უკანა მხარეს დევს მწვანე შეფუთვაში, მეც უნდა ვიყიდო დღეს აქციაში. მანამდე აქ შაქარს ავიღებ, ხვალ ჩემი უნდა გავაკეთო. ვაიმე აკეთებ უკვე? დედა მე ისე შევცდი შარშან რო არ გავაკეთე რა. ეხლა ვფიქრობდი მეთქი ქლიავის ჯემი ხო არ გავაკეთო, თქო უყვარს ანასტასიას და შაქარს კიდე რა ნახევარ ფასში ვყიდულობ ხოლმე ბორნაბიჩში. დაილოცო სამათი ბარათი. ხო? ვაიმე ეგ არ გამახსენდა როგორ ეჩხუბე გუშინ მაგ ბარათის გამო გოგო ომარიკოს. აბა რა გააკეთა გოგო, შაქარი და პური რო იყიდე ბარათი არ უნდა გამიტარო. ოთხი ქულა დავკარგე. ხო უნდა გახვდე კაცო კლუბის წევრი. აი ეს ცეხვიც უნდა ავიღო კუბიკებად ვჭრი ხოლმე, ჩემი გვანცა რომ მოიდეს და პიცაზე ვაყრი, ესა უყვარს რომ. ხო, ზოგავ კაცო ადამიანი დაზოგვას რა ჯობია. მამაჩემს უყვარდა დაზოგვა. იმდენი ზოგა რომ კი მაგ აგერ სამოთახიანი გლდანში, ხო? მეც მაგას ვგავარ სულ. სხვანაირი კაცი იყო ის. აბა რა. უი აქ კარგი ბანანებია ხოლმე, წამოავწონოთ. მიდი აწონე შენ აგერ ვიდგები სალაროსთან რიგში ამ ბავშვის მერე. აი მე ნეტა ამ სალფეტკებზე და საპნეებზე თუა აქცია. არ წერია ხო? ეგ ქულებზეა ქალბატონო. ქულები ვნახოთ და გადაცვალოთ მერე. მაჩვენეთ აბა ტელეფონი რამდენი ქულა გაქვთ? მაგას უნდა 200, ხო? ვაიმე არა ქალბატონო, 8 ქულა გაქვთ სულ. აი. ეს რამდენი ღირს? 24 და 75 ბარათი გამატარებინე. არ მაქვს ბარათი, არ ვიცი. დედა მე გავატარებინებ ბარათს, რა პრობლემაა კაცო? ჩვენი მეზობელია გიორგი. ე თედო მქვია. თედო ხო? ლია მოდი აქეთ ვარ. ესეთი 25.